მოგესალმებით, ეთერში მთავარი ათასი ახალამბებს ნათია ქოქოსაძე გააგაცნობთ. დღეს 20 ივნისია, გავრილოვის სისხლიანი ღამიდან 5 წელი გავიდა. ზუსტად 5 წლის წინ 2019 წლის 20 ივნისს სოცნების ხელისუფლებამ ანტისაოკუპაციო აქცია წინასწარი გაფრთხილების გარეშე სასტიკი მეთოდებით დაარბია. რეზინის ტყვეებიც, რამსადენი გაზი და წყლის ჭავლი, რამდენიმე საათიანი სადამსჯელო ოპერაციის შედეგად 200-ზე მეტი ადამიანი დაშავდა, მათ შორის მედიის 38 წარმომადგენელი. რამდენიმე მოქალაქე, მათ შორის მაკოგომურმა, გიორგი სულაშვილმა და კობა ლეთოდიანმა ტყვიის შედეგად თვალი დაკარგეს. ყველაფერი კი თბილისში რუსული დელეგაციის ვიზიტით დაიწყო 20 ივნისს საპარლამენტთა შორისო ასამბლეის 26 სესიის ხდომაზე. პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარის ირაკლი ყობახიძის სავარძელი რუსეთის დუმის დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა დაიკავა. სწორედ ამას მოჰყვა საზოგადოების პროტესტი და ანტისაოკუპაციო აქცია, რომელიც ისტორიას გავრილოვის სისხლიანი ღამის სახელით შემორჩა. 5 წლის წინ განვითარებულ სისხლიან მოვლენებთან დაკავშირებით დღეს სამოქალაქო აქტივისტები შეიკრიბებიან და კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ ოკუპაციას, ხელისუფლების პრორუსულ პოლიტიკას და კრემლთან დაახლოების ცდელობას. გვახსოვდეს გავრილოვის ღამე, ბოიკოტი, რუსულ რეჟიმს. ამ სახელწოდებით აქცია 19 საათზე თბილისში პარლამენტის წინ, ბათუმში კი ევროპის მოედანზე გამართება. 5 წლის თავზე მართლა დეტალებში მახსოვს ყველაფერი, აი თითქოს გუშინ მოხდა ყოველი წამი გახსოვს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ერის განსაკუთრებული ერთობის კონსოლიდაციის დღე, მიუხედავად განსხვავებებისა. გავრილოვის ღამემ 5 წლის წინ შობა ახალი ქართული საზოგადოება, რომელიც იზრდება მთელი ამ წლების განმავლობაში, რომელმაც ჩამოაყალიბა მკაფიოდ საერთაშორისო არენაზე კიდევ ერთხელ და ამტკიცა ის, რომ ამ ქვეყანაში რუსეთი არასდროს არ იქნება და რომ ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის ფასოვანი წევრი სახელმწიფო. გეგმება აქცია ბათუმსა და თბილისში. 7 საათიდან იწყება შეკრება. თბილისში პარლამენტის წინ ვიწყებ შეკრებას, ბათუმში ევროპის მოედანზე, ერას მოედანზე და ეს არის სიმბოლური აქცია გავრილოვის ღამის თემატიკასთან. მნიშვნელოვანი აქცენტი ის არის, რომ ხელისუფლება წინ წამოწია ეს რუსიფიკაციის იდეა საქართველოში, სწორედ იმ გავრილოვის ღამიდან მოყოლებული. და კვლავ გამოუძებელია ოპონენტებზე ძალადობის ფაქტები. ხელისუფლების მიერ წახალისებულმა ძალადობამ და ფიზიკურმა ანგარიშწორებამ კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეების მიმართ ბოლო პერიოდში თითქმის ყოველთვიური სახე მიიღო. აქტივისტები და პოლიტიკოსები, რომლებიც თავად გახდნენ ძალადობის სამიზნე, ამბობენ, რომ დაშინება მუქარადა ცემა ქართული ოცნების ხელწერად იქცა და ივანიშვილის პოლიტიკური გუნდი ამ გზით მათ დაშინებას და ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად არსებული პროტესტის ჩახშობას ცდილობს. არანაირი გამოძიება არ მიმდინარეობს, აი არანაირი. და თავს იგდებენ და თავს რაღაცა იშტერებენ, რომ აი ვითომ რამეს აკეთებენ. და წარმოიდგინეთ, სახელმწიფო კანცელარიასთან მოხდა ეს ამბავი, როდესაც რავი ათეულობით პოლიციელი დამესია და სახელმწიფო კანცელარია, მთავრობის კანცელარია ყველაზე დაცული შენობა საქართველოში, ხო, მილიონი კამერა გარშემო და ვერცერთ ჩანაწერი ვერ მოიღეს. აი წარმოგიდგენიათ, ვერ გაარკვიეს ვინ მირთყავდა, ბრალი არცერთ არავისთვის წარუდგენიათ. დაზარალებულადაც კი ამცნეს. ნუ ახლა ვინმე რო დააკავეს და გამოვლენს ხომ მაგის ზღაპარია. უბრალოდ ეთერში, პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ეს ყველაფერი და გზავერაული ციეს ამას და იმიტომ დაიწყეს გამოძიება და სინამდვილეში არანაირი გამოძიება არ მიდგა. გამოძიება ის არის, ხმამ რაღაცა თქვა, მე რეალურად ხელის გულებს ყველაფერი, ფეხში პოლიცია გამოავლენს რეალური დამნაშავეები, მათ შორის დღემდე ვერცერთი კამერის ჩანაწერი ვერ მოიპოვეს და აქ რაღაცა მიზეზებად ხან რაღაც კერძო პირები სახელდება, ხან სასამართლო ირაცქნეს, ისევ ჩემი ნივთები წაიღეს, სკუტერი ჩავმართვეს უკვე მეორე და ჩაფხუთი წაიღეს, ალბათ შემდეგი თავდასხმის დროს რომ თავზე არ მეხუროს, ან სხვა ამუღებული რაიმე ნაპონი ან მანქანის ნომრით რაღაცები არ არის. თურჯებისთვის გვაქვს ინფორმაცია და მასალა, რომელსაც ვაჩვით და რეალურად ხდება დოკუმენტირება ყველანაირად იმისა, თუ როგორ არ გამოიძიებენ ამ საქმეს. ვარკეთილის მოსახლეობის პროტესტი წყალმომარაგების კომპანიის წინააღმდეგ. მესამე მასივის ზემო პლატოს ცხოვრებლებმა გუშინ საპროტესტო აქცია გამართეს. მიზეზი საკანალიზაციო მილების გაუმართაობა, რის გამოც ადგილობრივების თქმით ქუჩაზე ანტისანიტარია და 700-მდე ოჯახს საცხოვრებლად შეუსაბამო პირობებში უწევს ცხოვრება. მესამე მასივის ცხოვრებლები ყვებიან, რომ დახმარებისთვის მათ მერიასა და კომპანია ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერს ორი თვის განმავლობაში არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ ვცდილობთ GVP-სგან განმარტება მოვისმინოთ, თუმცა კომპანიის მომადგენლობას ჩვენს კითხვებზე ამ დრომდე არ უპასუხია. წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, რომ საკითხზე კომენტარს მოგვიანებით გააკეთებენ.
ცენტრალური კანალიზაცია არის ჩაკირული, ვერ იწმინდება. ძველი ორი კორპუსი იყო მარტო ექსელზე, დაემატა სამი ახალი კორპუსი და საბავშვო ბაღი. ვეღარ ჩავს იმ ვიწრომილს, ვეღარ გადის ამ სადინარში, მეორე თვია უკვე ეს პრობლემა გვაქვს და თან GVP-მ მოგწერა წერილობითი პასუხი, რომ ეს პრობლემა აღმოფრენია, მაგრამ ფაქტია, რომ არ არის ხო პრობლემა მოგვარებული. მე რა ეუბნება, რომ გავაკეთებთ ცალკე Excel-ს მარტო ამ კორპუსზე, მაგრამ GVP უარს ეუბნება. ზარალდებით ჩვენ სამეზობლო. თელი სარდაფები არის სავსე. ეპიდემიად გაჩნდება ზაფხულია, ხო, პატარა ბავშვები იყოს სახლებში ყოველას. ის ყოველ დღეს ვრეკავთ GVP-ში. ისინი არანაირი რეაგირებას არ იხდიან, ან და 15 დღეში ერთხელ თუ მოვიდნენ, კაია. მე მანქანა მოდის, ვერ წმინდავენ, პრიალდებიან, მიდიან. პადვალში სულ წყალი მაქვს, თითქმის 40 სანტიმეტრას სიმაღლეში აიწია წყალი, ჭიდან შემოდი სადარბაზოში, სადარბაზოებიდან გადადის პადვალში. არანაირი დახმარება არ არის, იმიტომ ჩვენ გადავთვითეთ, გზა გადავკეტოთ. ადგილობრივი გამგეობა იყო ჩართული მოლაპარაკებებში GVP-სთან, სამწუხაროდ რა გადაწყვეტილება ჰქონდათ მათ მიღებული და რა ქმედებებზე იყვნენ გადასულები, დღეს მდგომარეობით არ იყო ეს ცნობილი. მოსახლეობის ჩართულობით და ასევე ჩვენი კომუნიკაციებით შევძელით და მოვითხოვეთ GVP-ს წარმომადგენლების მოსვლა ადგილზე. ხორციელდება დიაგნოსტიკა, შეეცდებიან, რომ დღეს მდგომარეობით დაიწყონ იმ არსებული დაზიანებული მონაკვეთის რეაბილიტაცია. სოფელ წიწამურის მიმდებარე წყლის მაგისტრალური მილის დაზიანების საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება გაუფრთხილებლობით ნივთის დაზიანების ან განადგურების მუხლით დაიწყო. როგორც ცნობილია, მილის დაზიანება სამშენებლო ნარჩენებისგან შექმნილი ხელოვნური ფერდის ჩამოშლას მოჰყვა. ამის შედეგად კი თბილისში წყალმომარაგების პრობლემა შეიქმნა. დედაქალაქის ნაწილი უკვე მეოთხე დღეა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. მოქმედებს გრაფიკი, რომლითაც რამდენიმე უბანს წყალი მხოლოდ 3 საათით მიეწოდება. ზოგიერთ რაიონში კი წყლის სპეციალური რეზერვუარი ვით მიწოდება ხდება. ხელოვნურად გაზრდილი შტატები ბაღდათის მერიაში და ათასობით გახარჯული ლარი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან. ირკვევა, რომ ბაღდათის მერს 4 მრჩეველი ჰყავს, თითოეულის სახელფასო ანაზღაურებაზე კი ბიუჯეტიდან თვეში 5000 ლარი იხარჯება. ოპონენტებისთვის გაუგებარია, რადომ სჭირდება კახა ენუქიძეს 4 მრჩეველი, რომელთა დაფინანსებაზეც ბიუჯეტიდან დამატებითი სახსრები იხარჯება, მაშინ როდესაც ქალაქში არაერთი ინფრასტრუქტურული პრობლემაა, სოფლებში კი მოსახლეობას უკიდურეს სიღარიბეში უწევთ ცხოვრება. ბაღდადში ძიმე სოციალური მდგომარეობა არის, ბაღდადში მოსახლეობის დიდი ნაწილის დადინება ხდება, შოფადობა შემცირებული არის, ძიმე სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა, ამის ფონზე კი ბაღდადის მერს ყავს 4 მრჩეველი. ამ ადამიანების ინტერესი არა პირადი და პირადი კეთილდღეობისა არაფერი არ არის, ისინი ბიუჯეტს უყურებენ როგორც პირად საკუთრებას. აქედან გამომდინარე მოსახლეობამ უნდა შეხედოს ამას იმ კუთხით, რომ 2024 წლის 26 ოქტომბერი არის ცვლილებების პერიოდი და რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ ადამიანების ხელისუფლებიდან გაშვება, რათა მოსახლეობამაც და საქართველოსაც იგზნოს შვება. რუსული კანონის მიღებისა და პრორუსული ნაბიჯების გამო ქართული ოცნება ამერიკული სანქციების შემდეგ შესაძლოა უკვე ევროკავშირის სანქციების სამიზნეც აღმოჩნდეს. ოპონენტები დარწმუნებული არიან, რომ ქვეყნის პროდასალური კურსიდან გადახვევისა და კრემლის ორბიტაზე გადაყვანის გამო ევროკავშირი კაცრი განცხადებებიდან უკვე მოქმედებაზე გადავა და სულ მალე ოცნების ხელისუფლებას მძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს. ევროკავშირის ელჩი პაველ ჰერჩინსკი პირდაპირ აცხადებს, რომ საქართველოსთან დაკავშირებით ევროკავშირის საპასუხო ნაბიჯების შესახებ რამდენიმე დოკუმენტია მომზადებული და მას ევროპული გაერთიანების ლიდერები უკვე უახლოეს დღეებში განიხილავენ. ასეთი განცხადებები, როგორც ერჩინსკიმ გააკეთა, მათ არ ჰქონიათ არასდროს, ამიტომ აუცილებლად ექნება შედეგი ქართული ოცნების პოლიტიკას ევროკავშირის მხრიდან. ჩვენი ინფორმაციით ეს შეეხება საქართველოს გაწევრიანების მოლაპარაკების შეჩერებას, ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ისინი ისაუბრებენ, და გარდა ამისა სავიზო მიმოსვლის შეჩერებას, თუმცა ამავდროულად ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ხალხის ქართული საზოგადოება სასჯელად არ უნდა იყოს ახმული, ამიტომ მოლაპარაკებები და დისკუსიები ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში მიდის, თუ რა ფორმა უნდა მიიღოს ამან და ეს გვეცოდინება დაახლოებით ერთ კვირაში. ძალიან კონკრეტულია, რომ დასავლეთი გადავიდა ქმედებებზე, სანქციები იქნება კონკრეტულად ყველა ადამიანი, ვინც რუსეთის ინტერესებს ატარებს და
ჩვენ პარტნიორებთან უნდა რომ გააფუჭოს საქართველოს ურთიერთობა პერსონალურად პასუხს აგებს, მაგრამ მთავარი სანქცია ქართველი ხალხისგან უნდა დაიდოს ქართულ ცნებას. ამერიკა, ევროპა ყველაფერს იზავს, მთავარია ჩვენ რას ვიზავთ. შემოვატრიალეთ საქართველოს ატლანტიკური ინტეგრაციისკენ, მივიღეთ უვიზო მიმოსვლას ამერიკასთან, ინვესტიციებს დასავლურში, ვიქნებით ბიზნეს ჭაობში, აი ეს გვაქვს ჩვენ გადასაწყვეტი. ორი დიქტატორის შეთანხმება და მისგან მომდინარე საფრთხეები. ანალიტიკოსები დარწმუნებული არიან, რომ იზოლაციაში მოქცეული რუსეთის პრეზიდენტის ვიზიტი ჩრდილოეთ კორეაში უკრაინაში ომის შედეგად ამოწურული სამხედრო რესურსების შევსებას ემსახურება. ექსპერტების შეფასებით ამავე მიზნით გამოიყენებს ჩრდილოეთ კორეასთან რუსეთი პარტნიორობას და კიმ ჩენ ინი პუტინს უკრაინის წინააღმდეგ საბრძოლო მასალას მიაწვდის. საუბარია რუსეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის გაფორმებულ სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებაზე, რომელსაც ორმა დიქტატორმა ხელი ფხენიანში მოაწერა, სადაც რუსეთის პრეზიდენტი ორდღიანი ვიზიტით იმყოფებოდა. ორი დიქტატორის სტრატეგიულ პარტნიორობას უკვე გამოეხმაურნენ ნატოსა და თეთრ სახლში. თეთრი სახლის განცხადებით, პუტინის ვიზიტი მიანიშნებს, რომ რუსეთს ჩრდილოეთ კორეასთან, ირანთან, სირიასთან და გარკვეულწილად ჩინეთთან კოალიციის შექმნას სურს. მათი თანამშრომლობა ერთისმხრივ შემაშფოთებელია და ამაზე რეაქციებიც იყო დასავლეთისგან, ნატოსგან, თუმცა რამდენად რეალურად საფრთხეს წარმოადგენს დასავლეთისთვის, ნატოსთვის და ამერიკისთვის, ცოტა საეჭვო არის. ეს არის ერთი მხრივ თითქოს დამუქრება დასავლეთზე, რომ მათ სამხედრო ალიანსეც ისაუბრეს და ასევე იმ აპათი მდგომარეობაში მყოფი რუსეთის რაღაცა ქმედება, რომ აჩვენოს მსოფლიოს, რომ ის დებს ასევე ალიანსებს სხვადასხვა სახელმწიფოებთან, უბრალოდ არც ერთი ცივილიზებული სამყარო რუსეთთან ალიანს აღარ განიხილავს და მას მხოლოდ მისი მსგავსი სახელმწიფოების შემორჩა, ვისთანაც შეუძლია უბრალოდ ილაპარაკოს. თუ კი ქართულმა ოცნება მოახერხა და ძალისმიერი მეთოდების გამოყენებით დარჩა ხელისუფლებაში, ასეთ შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ იმას, რომ დიდი რეგიონი სამხრეთ კავკასიის, ცენტრალური აზიის და დიდი ახლო აღმოსავლეთის ჩათვლით იქცევა ერთ დიდ ავტორიტარულ ტოტალიტარული რეჟიმების, ასე ვთქვათ, ქსელად. თუ ვინმე შეიძლება დაასამარო საქართველოს სუვერენიტეტი, სწორედ აი ამგვარ სახელმწიფოებთან ჭიდრო ურთიერთობამ და მათთან პირისპირ დარჩენამ დასავლეთის მხარდაჭერის გარეშე. უკრაინა საქართველოსთან საბორნე მიმოსვლის აღდგენას აპირებს. უკრაინის ჩერნომორსკის პორტიდან ბათუმის მიმართულებით საბორნე გადაადგილება უკრაინაში პუტინის სამხედრო აგრესიის დაწყების შემდეგ შეჩერდა. ამ მარშრუტზე პირველი რეისი 12 ივლისს შესრულდება და მისი ხანგრძლივობა 60 საათი იქნება. უკრაინული მედიის ინფორმაციით, ომში მყოფი ქვეყნის მთავრობა ამჟამად მოლაპარაკებების ბოლო ეტაპზეა აზერბაიჯანიდან უკრაინაში საბორნე მიმოსვლის აღდგენასთან დაკავშირებითაც. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 11 საათზე დაგიბრუნდებით. მანამდე კი კიდევ ერთხელ ნახოთ ქართული ოცნების ის დეპუტატები, რომლებმაც რუსულ კანონს მხარი დაუჭირეს და ამ ნაბიჯი ქვეყნის ევროპულ განვითარებასა და დემოკრატიულ წინსვლას ძირი გამოუთხარეს. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 1 გიორგი ბარმენაშვილი. ნომერი 2 ია ბენაშვილი. ნომერი 3 ირაკლი დაჩიბერაია. ნომერი 4 რიმა ბერაძე. ნომერი 5 მაია ბითაძე. ნომერი 6 ანზორ ბოლქვაძე. ნომერი 7 ელისო ბოლქვაძე. ნომერი 8 მაკა ბოჭორიშვილი. ნომერი 9 ელგუჯა გოცირიძე. ნომერი 10 ბექა დავითულიანი. ნომერი 11 ალექსანდრე დალაკიშვილი. ნომერი 12 ზაურ დარგალი. ნომერი 13 ისკო დასენი. ნომერი 14 ზაალ დუგლაძე.